The degree of medical doctor is awarded to Ashik Abdul Salam. Lichita Uchechuku Clinton Analiku. Naveen Animutta. Давадаст урод.
რომ უკვე დავამთავრეთ უნივერსიტეტი და გვაქვს შესაბამისი ხარისხი. ამიტომ გთხოვთ, გადაიტანოთ თქვენი პომპონი მარჯვნიდან მარცხნივ. მადლობა. და დღის თავარი მომენტი, რომელსაც ალბათ დღეს ყველაზე მეტად ელოდით. ქუდების აყრის დროა. მართოს საბჭოს ოთი, ოთხი, სამი, ორი, ერთი. ახლა კი მეგობრებო არ ვიშლებით და ყველა მოვემზადოთ ტორტის გასაჭრელად. არ ვიშლებით!